მასწავლებლების კარიერული წინსვლის სქემის ექსპერტიზა და პროფესიული განვითარების სქემის ექსპერტიზა უკვე დასრულდა. განათლების პოლიტიკის ექსპერტის შეფასებით სქემა მნიშვნელოვანი პოზიტიური ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობას იძლევა. მარკ ატკინსონი მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით საქართველოში 6 დღის წინ ჩამოვიდა და ამ ერთი კვირის განმავლობაში სქემის ინსტრუმენტებს ამუშავებდა. რომის დახმარებით 2015-16 სასწავლო წლებში პედაგოგების საქმიანობა შეფასდება. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ და არ მხოლოდ ერთხელ, არამედ მიმდინარე რეჟიმში რომ მოხდეს სქემის განხილვა, კიდევ კარგად დამუშავდეს ის დეტალები, რომელიც საჭიროებს და დამუშავებას. სხვა შემთხვევაში კიდევ ერთხელ მე მინდა რომ აღვნიშნო, რომ ის პროდუქტი, რაც ჩვენ დღეს მივიღეთ და ის სისტემა, რომლის დანერგვასაც ვაპირებთ, სხვადასხვა მაღალკვალიფიციური ექსპერტების, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტების თქმით, წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს და შესრულებული არის ძალიან მაღალი ხარისხით.